უნდა გავაგრძელოთ თემაზე საუბარი თუ რა პრობლემებს ქმნის ეს ცვლილებები. ანა საბახტარიშვილი ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი გვერდება. მოგესალმებით ანა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. თქვენი აზრით რა პრობლემებს შექმნის განსაკუთრებით სამშენებლო და ინფრასტრუქტურულ ტენდერებში თქვენი კომპეტენცია ამ მხრივ უფრო მნიშვნელოვანია ეს ცვლილებები რაც იგეგმება კანონში. მინდა დავიწყო იმით, რომ ვიყოთ ბოლომდე ობიექტურები რა ვიყოთ, ნამდვილად უნდა შევაფასოთ, რომ ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი, თუმცა არა იმ ზომის ნაბიჯი, რასაც სექტორი დღეს ელოდა და რა მოლოდინებიც ჰქონდა, მათ შორის თუნდაც ევროკავშირის კანონმდებლობასთან დაახლოების კუთხით. ეხლა უშუალოდ ეს ცვლილებები რო განვიხილოთ, ხო, ნამდვილად პოზიტიურად შემიძლია შევაფასო ის, რომ განსხვავებით სტატუს კვოსგან, რაც დღეს გვაქვს და მე პირადად ჰქონდა გამოცდილება ერთი წელი ვიყავი საბჭოს წევრი, ეს მოდელი არის აბსოლუტურად განსხვავებული და ნამდვილად იმ დამოუკიდებლობის გარკვეულ გარანტიებს იძლევა. თუმცა მე პირადად გარკვეული კითხვები მაინც მაქვს ისეთ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ახლა ამ ეტაპზე არ არის კანონპროექტით დარეგულირებული, როგორც არის თავად საბჭოს წევრთა შესაძლო დისციპლინარული პასუხისმგებლობის საკითხი. ვინ იღებს ამის შესახებ გადაწყვეტილებას? კარგია რომ ანგარიშვალდებულება არის პარლამენტის მიმართ, თუმცა რატომ ვერ მოხერხდა ის, რომ პარლამენტს მიეღო გადაწყვეტილება თუნდაც საბჭოს წევრების დანიშვნის შესახებ. ანუ გარკვეული მექანიზმებით შესაძლოა დახვეწას ყველა ვარიანტში საჭირო. ეს არის სწორედ საინტერესო. რატომ უნდა დანიშნოს ეს ადამიანები პრემიერ-მინისტრმა, აღმასრულებელმა გუნდმა და არა პარლამენტმა, როგორც ხშირ შემთხვევებში მსგავსი ტიპის საბჭოების ფორმირებისას ხდება ხოლმე, ანუ ორგანომ, რომელიც ხალხის მიერ არის არჩეული პარლამენტი. მოდი ესე ვთქვა, ძალიან ცალსახა ეს საკითხი არ არის, იმიტომ რომ დღეს პრაქტიკაში ჩვენ გვაქვს ისეთი საბჭოები, რომლებიც დამოუკიდებლობას ინარჩუნებენ, თუმცა არიან თუნდაც პრემიერ-მინისტრის მიერ დანიშნულები, მაგალითისთვის ავტორიზაციის საბჭო, ხო? აქაც ნამდვილად შემიძლია ვთქვა, მე როგორც რიგითი წევრი ამ საბჭოსი, ფაქტობრივად წელიწადზე მეტია ვარ საბჭოს წევრი და ჩემი ასე ვთქვათ, ჩემი შინაგანი რწმენის, ცოდნის და კვალიფიკაციის იქით გადაწყვეტილების მიღება არაფერზე დაყნობით არ მომწევია და ეს მნიშვნელოვანია, თუმცა რა თქმა უნდა, სახელმწიფო შესყიდვები კიდევ უფრო დიდი რისკების შემცველი სფეროა, ხო, აქ საუბარია ტენდერებზე, ხშირ შემთხვევაში საკმაოდ მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, თანხებზე არის საუბარი და ამიტომ რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში უნდა განვიხილოთ ის საკითხი, რომ იმ შუამდგომლოს კერძო სექტორმაც, მათ შორის ჩვენც ვაპირებთ, რომ განხილვებში ჩავერთოთ და მოვითხოვოთ, რომ იქნებ მოდელის გადახედვა მოხდეს და წარდგენა, მინიმუმ წარდგენა შეძლოს არა მხოლოდ თავად კანდიდატმა საკუთარი თავის, არამედ როგორც წინა რესპონდენტმა ახსენა, საინტერესო მოსაზრებაა ესეც, რომ ბიზნეს ასოციაციებსაც შეგვეძლოს წარდგენა, თუმცა დანიშვნა უნდა მოხდეს პარლამენტის მიერ, სწორედ იმ ორგანოს მიერ, რომლის წინაშეც ანგარიშვალდებული არის ეს საბჭო. გასაგებია, თქვენ ეს საკითხი რადგან გავიარეთ, მეორე საკითხსაც შევეხოთ. ცვლილებების ერთი ნაწილი გულისხმობს ტენდერების ჩამონათვალის გაფართოებას, რომლებიც დაექვემდებარება გასაჩივრებას. ეს ნაწილი რამდენად მისაღებია თქვენთვის, ხომ არ იყო კიდევ სხვა ტენდერები, რომლებიც ასევე უნდა მომხვდარიყო ამ ჩამონათვალში? გამარტივებული ტენდერები მოხდა. სიმართლე გითხრათ, თავიდან, როდესაც გავეცანით ამ ცვლილებებს, სანამ ბოლომდე ჩავიკითხავდით, ძალიან გაგვეხარდა, იმიტომ რომ რეალურად ყველაზე ბნელი კუთხე ხო სახელმწიფო შესყიდვებში მაინც არის გამარტივებული შესყიდვები, აქ ყველაზე ნაკლები კონტროლის მექანიზმია საზოგადოების მხრიდან, კონკურენტების მხრიდან და კონკურენციის შეზღუდვის და გამჭვირვალეობის შეზღუდვის ყველაზე დიდი რისკები არის, ამიტომაც გასაჩივრების მექანიზმის აქ დამატება არის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა მეორე მხრივ ის მონეტარული ზღვრები, რომელიც დაწესდა, რა თქმა უნდა, რაღაც ზღვარი უნდა არსებობდეს, მაგრამ ეს ზღვარი უნდა იყოს ადეკვატური არსებული შესყიდვების იმ ტენდენციების, რომელიც არის, ხო, შესყიდვების პოლიტიკაში. ეხლა მაგალითისთვის, თუნდაც სახელმწიფო შესყიდვების ნაწილში, მხოლოდ სამშენებლო ტენდერები რო გავიაროთ, ხო, რომელიც ალბათ ყველა მიცის და კიდევ ერთხელ მეც გამეორდები, რომ ყველაზე მსხვილი პორცია არის და მსხვილი კალიბრის ტენდერებია სახელმწიფო ტენდერებში.
არ მაგალითად გამარტივებული იმ ზღვარს გადაცდენილი, რაზეც არის საუბარი და ეხლა დღევანდელი კურსით გამოდის დაახლოებით 18,750,000 ლარი, ჩატარდა მხოლოდ 3. ანუ 3 შემთხვევა იყო, როდესაც შეეძლო გასაჩივრება ამ ლოგიკით კონკურენტს ან ნებისმიერ სხვა დაინტერესებულს, ვისაც აქვს გასაჩივრების უფლება, თუ იქნებოდა უკვე ძალაში ეს კანონი, მაგრამ რეალურად თვითონ გამარტივებული ტენდერები 5,000-მდე ჩატარდა. ანუ გამოდის, რომ ამ ნორმას რეალურად კერძო სექტორი ვერ გამოიყენებს და ვერ გამოიყენებს გამარტივებული ტენდერის შემთხვევაში ვერ გაასაჩივრებს, იმიტომ რომ უმეტესობა ტენდერების არ იქნება იმ ზღვრებში, რასაც განსაზღვრავს კანონპროექტი. ანუ გამოვა, რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ მივცემთ ამით საშუალებას შემსყიდველს, რომ მოახდინოს ხელოვნურად დაყოფა ტენდერების. ანუ იმდენად მაღალი არის მონეტარული ზღვარი, რომელიც არ შეესაბამება დღეს ქართული სამშენებლო, ასე ვთქვათ, და არა მხოლოდ სამშენებლო სფეროს რეალობას, რომ ფაქტიურად ყველა იმ შემთხვევაში, როცა დასჭირდება სამართლიანობის აღდგენა კონკრეტულ კომპანიას იქნება ეს თუ პირს, ის ვერ შეძლებს თავისი სამართლიანი ინტერესის დაკმაყოფილებას. ამიტომ ჩვენი შეთავაზება აქაც არის, რომ თუ დგავთ ამ ნაბიჯს და ძალიან სწორი მიმართულებაა, რომ გამარტივებულზე მოხდეს გასაჩივრების უფლების მინიჭება კომპანიისთვის, უნდა რეალისტური იყოს, ხო, ეს შესაძლებლობა და ადეკვატურ მონეტარულ ზღვრებში ჩაჯდეს. ანა, ჩვენი საუბრის ბოლოს ზოგადადაც რომ შევაფასოთ, წლების განმავლობაში ტენდერები და მით უმეტეს გამარტივებული ტენდერები საქართველოში იყო ყოველთვის ესეთი აქილევსის ქუსლი, ვინაიდან სულ იყო საუბარი, რომ ერგებოდა კონკრეტული შემსყიდველების ინტერესებს, ხდებოდა გარკვეული მიკერძოებული გადაწყვეტილებების მიღება. აი ამ ცვლილებებით ეს რამე გაუმჯობესება იქნება თვითონ სისტემაში თუ კიდევ უფრო ძირეული ცვლილებებია საჭირო სამომავლოდ? მოდი დავიწყოთ იმით, აი მერითიც დავიწყე ხო საუბარი ის, რომ კვაზისასამართლოს პრინციპით დგება უკვე საბჭო, ეს ძალიან დიდი ნაბიჯია. ამ კუთხით. ანუ რეალურად გასაჩივრებისას ფაქტიურად ძველ სისტემაში, ასე ვთქვათ, განხილვას ექვემდებარებოდა საკითხი კომისიის საბჭოსი, რომელიც 3 ადამიანი იყო წარმოდგენილი არასამთავრობო სექტორისგან, 3 ადამიანი შესყიდვების სააგენტოსგან და ხმათა გაყოფის შემთხვევაში თავმჯდომარეს, რომელიც იყო შესყიდვების სააგენტოს ამ ეტაპზეც ხელმძღვანელი, ერიჭებოდა გადამწყვეტი ხმის უფლება, ნუ კიდე გაფართოებული საბჭო არის მონეტარულ ზღვარს იქეთ, თუმცა პრინციპი მაინც დაახლოებით იგივეა. შესაბამისად, ამის განსხვავებით, რა თქმა უნდა, არის დიდი ნაბიჯი, თუმცა ძალიან უფრო მეცველოდებით ჩვენ დღეს ქართული კანონმდებლობისგან. ძალიან კარგია, რომ უახლოვდებით ევროპულ კანონმდებლობას, თუმცა ის დირექტივები, რომელთა იმპლემენტაციასაც დღეს ვახდენთ, მთელ რიგ შემთხვევაში არა მარტო შესყიდვებთან მიმართებით, არის 2001, 2, 3 წელს გამოცემული. ანუ ჩვენ კიდევ უფრო წინ წასვლა გვინდა, იმიტომ რომ რეალურად მხოლოდ კონკურენცია არ არის ის გამოწვევა, რომელიც წინაშეც დგას დღეს სახელმწიფო შესყიდვები. გამოწვევა არის ხარისხი, რომლის შენარჩუნებაც და რომლის უზრუნველყოფაც დღეს სამწუხაროდ ყველა მიმართულებით ვერ ხდება, პირველ რიგში სამშენებლო ტენდერებთან მიმართებით, ანუ გამჭვირვალეობას თავი რო დავანებოთ, ხარისხზე მორგებული სისტემა თავად არ არის დღეს. ანუ რეალურად ჩვენ ცვლილებებს დღეს ველოდებით ფასების და თავად ხარჯთაღრიცხვების შედგენის კუთხით და ამ კალკულაციის მიმართულებით ცვლილებებს ველოდებით სახელმწიფო შესყიდვების ფორმების ახალი ფორმების შეთავაზების კუთხით და ხელშეკრულების განხორციელების ახალი მეთოდების შეთავაზების კუთხით, რაც მოგცემს საშუალებას კერძო სექტორს რომ განვითარდეთ და დავაგროვოთ როგორც ცოდნა, ასევე ტექნიკა, სამუშაო ზალა და შევძლოთ რომ სათანადო კონკურენცია უკვე ძალიან მსხვილ და დიდ ტენდერებში, რომელსაც ვაფინანსებთ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების დახმარებით, იქ გაუწიოთ არაქართულ კომპანიებს, რასაც დღეს ვერ ვაკეთებთ და მეორე მხრივ მოგცემს საშუალებას რომ დავასაქმოთ მეტი ადგილობრივი მუშახელი და დავტოვოთ ცოდნა საქართველოში. ანუ ძალიან ბევრი მიზანი აქვს რეალურად სახელმწიფო პოლიტიკას შესყიდვების მიმართულებით და ამ მიზნებიდან მხოლოდ რამდენიმეს და ისიც ფრაგმენტულად ვიცავთ ჩვენ. გასაგებია. დაველოდებით როგორ წარიმართება განხილვები და რა თქმა უნდა კვლავ მოგცემთ საშუალებას რომ შეაფასოთ პროცესში რამდენად შესრულდება თქვენი რეკომენდაციები. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი ანა საბახტარიშვილი ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი გახდათ ჩვენი სტუმარი. საუბრობდით ცვლილებებზე, რომელიც იგეგმება შესყიდვების კანონმდებლობაში.
ფორმულაში და რაც პირველ რიგში გულისხმობს იმას, რომ პრემიერ-მინისტრი დანიშნავს დავების საბჭოს წევრებს, რასაც არ ეთანხმება არც კერძო სექტორი და არც არასამთავრობო სექტორი. სავაჭრო მოლები მზად არიან ოპერირება განაახლონ ყველა